Ucrainis prezidentma Volodymyr Zelenskym aghiara, rom arapirebda Minskis shetanxmebis shesrulebas. Amis shesakheb man jurnal Spiegeltan intervyushi tkva. Rats shekheba mtlianat Minsks, me vutkhari Emmanuel Macrons da Angela Merkels, rom chven ver sheuzlebdit amis ganxortsielebas, ganasqada Zelenskym. Misi tkmit man igive utkhra Rusetis prezident Vladimir Putins 2019 cels Normandiis formatshi mastan pirvel da bolo shekhvedraze. Მე მას იგივე ვუთხარი რაც დანარჩენ ორს. Გაკვირვებულებმა მიპასუხეს წინასწარ რომ გვცოდნოდა რომ შეცვლიდით ჩვენი შეხვედრის მნიშვნელობას, მაშინ სამიტამდეც პრობლემა იქნებოდა, განაცხადა ზელენსკიმ. ასევე მან აღნიშნა რომ კიევის ხელისუფლება მინსკის შეთანხმება მხოლოდ ტყვეების გაცვლისთვის გამოიყენა. Გასული წლის ბოლოს გერმანიის ყოფილმა კანცლერმა ანგელა მერკელმა განაცხადა რომ 2014 წლის მინსკის შეთანხმება იყო მცდელობა უკრაინას ქონოდა დრო გაძლიერებისთვის. Მოგვიანებით გერმანელი პოლიტიკოსის განცხადებას მხარი საფრანგეთის ექს-პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა დაუჭირა და აღნიშნა რომ გეოპოლიტიკური ვითარება იმ დროისთვის უკრაინის სასარგებლოდ არ იყო და დასავლეთს ამოსუნთქვა სჭირდებოდა. Imaudroula teoria ta sozdaori celei steberului stasăcșii, saprangetis prezident ma Macronma, Kievši Zelenski stan șehotri șemde ganețhadarom Ukrainis prezident ma da adastura Minskis șetanhmebis șesrulebis suruili. Oriata stutmet cel scheli moetera Minskis șetanhmebas a amusaulet Ukraina și situații stasa regulireblat. Rad situali sinevda cecli șetskotas, zime iaragista tehnicis kahuanas, am șetanhmebis ziritadi elemente biunda opiliko, decentralizația de Donetskis a da Luganskis, gargoeuli regionebis specialuri statusis șesaheb canonis mileba. Portugaliis premier-ministrma Antonio Costa-m განაცხადა რომ Lisabons არ აქვს წითელი ხაზი უკრაინაში გამანადგურებლების მიწოდების საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ამის შესაძლებლობა არ არსებობს, რადგან ახლა ყველა თვითმფრინავი მოქმედებაშია. Portugalia sul aqs 27 F-16 avia gamanadgurebeli, magram isini dakavshirebulia NATO-s svadasva valdebulebebtan, ganatsqada Costa-m. Misi tkmit es isperoa, sadats mat ar aqs shesazlebloba Ukrainas tvitvrinavebi miazodon, radgan is tankhebi rats mat aqt mimartulia svadasva misiebistvis, romlis garashets mat ar sheuzliat. Aseve premier-ministrma aghnishna rom Portugaliam qoloperi gaaketa Ukrainis mkhardasaqerat, mat choris mat Ukrainas 3 Leopard 2 tanki უგზავნა. Ასევე ბელგიის პრემიერ-მინისტრმა ალექსანდრე დე კრომ განაცხადა რომ მის ქვეყანას არ შეუძლია უკრაინისთვის გამანადგურებელი თვითმფრინავების გადაცემა. Მისი თქმით ბელგიური გამანადგურებლები ნატოს დასაცავად გამოიყენება ბალტიისპირეთის ქვეყნებში, ასევე ბელგიასა და ნიდერლანდების საჰაერო სივრცეში. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება ჩვენი გამანადგურებლები, არ შეგვიძლია მათი გაცემა, თქვა დე კრომ. Kansasის შტატის გუბერნატორმა რესპუბლიკელმა სარა ჰავაკ-სანდერსმა ბაიდენის კონგრესში გამოსვლის შედეგებზე ისაუბრა და სანამ თქვენ ერთვით დემოკრატიული წარუმატებლობის შედეგებს, ბაიდენის ადმინისტრაცია როგორც ჩანს უფრო ფანტაზიით არის დაინტერესებული, ვიდრე იმ კაცრი რეალობით, რომელსაც ამერიკელები ყოველდღიურად აწყდებიან. Ამერიკელების უმეტეს ნაწილს სურს თავისუფლება და მშვიდობა, მაგრამ ჩვენ მემარცხენეების მხრიდან თავდასხმასა და კულტურული ომის ქვეშ ვართ. ჩვენ არ დაგვიწყვია და არასდროს არ გსურდა მათთან ყოველდღიური ჩხუბი. გვეუბნებიან, რომ ჩვენ მათ რიტუალებში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და თაყვანი უნდა ვცეთ მათ ცრუ კერპებს. ამ დროს კი ჩვენი მთავრობა აწყობს ტრანსნაციონალურ ტექნოლოგიურ კორპორაციებს იმისათვის, რომ ამერიკელებს ჩამოართვან სიტყვის თავისუფლება. ეს არ არის ნორმალური, ეს სიგიჟეა და ეს არასწორია, თქვა სანდერსმა. Germanul ფოკუსის ცნობით antirusulma sancțiebma udidesi marțchi ganițada, radgan mat vershezles rusetis economikis katehva da shemosavalis gareshe datoveba. Საერთაშორისო სავალუტო ფონდის თქმით, უახლოეს მომავალში რუსეთის ეკონომიკა უფრო სწრაფად გაიზრდება და რუსული ნედლეული მაინც მიაღწევს დასავლელ მყიდველებთან, ხოლო დასავლური საქონელი კვლავ მივა რუს მომხმარებელთან. საერთაშორისო სავალუტო ფონდის თანახმად, 2024 წლისთვის რუსეთის ეკონომიკა საკმაოდ სწრაფი ტემპით გაიზრდება. Ყველა ეს პირობა კი ხელს უწყობს რუსეთის ეკონომიკას, რომელიც დაწესებული შეზღუდვებით თითქმის არც დაზარალდა.
Americelma economistma Jeffrey Sachsma განაცხადა, რომ 2021 წლის ბოლოს, როდესაც ბაიდენი უკვე თანამდებობაზე იყო, პუტინმა თქვა: თქვენ უკვე ძალიან შორს წახვედით, მაგრამ ჩვენი წითელი ხაზი ნატოა. Შეწყვეტეთ მისი გაფართოება, შეწყვეტეთ სამხედრო ბაზების მშენებლობა ჩვენს საზღვრებზე, შეწყვეტეთ სისტემური იარაღის დაყენება, მოდით ვიმსჯელოთ ამაზე. Და თეთრმა სახლმა ამაზე უპასუხა, რომ განსახილველი არაფერია და არც ნატოს გაფართოებაზე მიდის მსჯელობა. Ამის შემდეგ კი რუსეთი 2022 წლის 24 თებერვალს თავს დაესხა უკრაინას. Ასე რომ თუ საუბრობთ 30 წლის განმავლობაში ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობებზე კონფლიქტის თავიდან ასაცილებლად, მაშინ აი ეს არის რაც ჩვენ მივიღეთ. Ასე რომ მე არ ვთვლი რომ ეს ომი 2022 წელს დაიწყო პუტინის არაპროვოცირებული თავდასხმით. Ეს ყველაფერი დაიწყო 30 წლის განმავლობაში გამწვავებული კონფლიქტის და შეერთებული შტატების უამრავი ტყუილის გამო. Კომპანია მეტას პლატფორმებზე ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ანგარიშები აღდგა. Ტრამპს ორწლიანი პაუზის შემდეგ წვდომა აღუდგა ფეისბუქსა და ინსტაგრამზე. Მანამდე მან განაცხადა, რომ ფეისბუქმა ყოფილი პრეზიდენტის ანგარიშის გაუქმების გამო 700 მილიარდი დოლარი დაკარგა. დონალდ ტრამპს ინსტაგრამზე 23 მილიონი, ფეისბუქზე კი 11 მილიონით მეტი, 34 მილიონი გამომწერი ჰყავდა. Pink Floyd-ის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა როჯერ ვოტერსმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე განაცხადა, რომ უკრაინაში რუსეთის ოპერაციას არაპროვოცირებულად ართვლის. Ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ომზე რესურსების ფლანგვა, კარგი იქნება თუ შევძლებთ ამ ომის შეჩერებას, განაცხადა უოტერსმა. Შეერთებული შტატების სანქციები სირიის მიმართ ბლოკავს მიწისძვრით დაზარალებულ ქვეყნის დახმარებას. Ამ დრომდე არც ერთ ევროპულ ქვეყანას არ გაუგზავნია ჰუმანიტარული დახმარება სირიაში. Ჩვენ არასოდეს დავივიწყებთ, დაწერა სირიელმა ბიზნესმენმა ფარეს შეჰაბი Twitter-ზე.